Ու գեսալ մեբիտ Ալի Բաբայևի Սակարտուլոս Ադրբայջանում Սերոնլու կոնգրեսի ծավջդոմարը։ Ձուրպեսո մեգոբրեբո, չույն վիծգպտ ախալ պրոգրամաս, ռոմեսից կատվալի սինեբուլիա Սակարտուլոշիմ ծխորիբի Ադրբայջանիպիս ինտեգրացիա Քարտու Դա հիալուրած ուտխրատ հրախտեպը կեղանաշի ռամդգոմարը ու բարից, ազրբայջանունի էտնոսիս ծխորեբա, դա հա պրոբլիմը բիավ դա ռակ զեբի արսեպով սամը պրոբլիմը միսի մոսակվարը բլակ։ Չյան թյս Սասիամովնը Շեխոդրազի իղոս եկ գատվալի սինեբուլի, մեն ունդը Շեխոդրի ուղա մինիստրիս մոադգիլես, կալբատոն լիա գիլավորս, գուշին է Շեխոդրա շետգա, Շեխոդրազի էստրեբոտը սխադասխա դարգի դեպարտամեմիցիս խմդվանելեպի, չեմ թյուս նամդուլը տողոց ադամիանիստույս ծալիան Սասիամա ունոյիկ ու այսիտի գուլաղթիլի լապարագի, իմ պրոբլեմը բիշ եսախոր ու մեսը տղես նամդուլը արիս Սակարտոլոշի, պրոբլեմը բի արիս, ես պրոբլեմը բի գուշինդա տղևանդելի արարի, ես պրոբլեմը բի արարի, աթիցլը բի ծին շեգրովլի պրոբլեմը բի, ռոմլի պրոբլեմը բի ծունակ, ես պրոբլեմը ունդա կադավուծ մողունախոտ գզեպի, այս ուստաց չույն է գուշինդելի շեխվետիսիմ թավարի միզանի դամոցանայի գորով, չույն շեղքմենի թրաղաց ջգուպի, իս ջգուպի իմուշայովս ազերբայջանոլ սագարմանտո սիստեմաշի դագրովելի իս պրոբլեմեպիր, ունդա թեբերվիլիս բոլոմդը ունդա մողթտես կանատլեպի սամինիստրոշի մրգվալի մագիտաս, ատաց իկնեբա միտրովուլի իկնեբի ազերբայջանուր առասամթարվով որգանիսացիովի սազուղետովի պիստրոմբիլի պիրովի կարտուլի ոտցինեմիս խելի սուպլեպասի մոսուլուս մերը գանատլեպասի ձալիան բյավրի ռեպերմը բիճատ արդա, մագալի տատրու ավիկոտ պիրվելի դանք մետորմը դեկլասի ծիգնեմր ով պասոտ ես ձահանդիդի շեղաված սազլեպսում շոբլեպս, ոզդերթի պակուլտետիր ու մաղլես սասալուվեշո սախմծպով ապինանսեպս, ձալյան բյով սկոլեպշի միմ դինարովս տեխնիկուրի աղջորվելովա, ռեմոնտ էբի, շենուբլով էբի, ես խալապերի միսի մոտմիներով, ամիսի մետի ունդով կոնդեր չունրով, մամալաշից ես նաբիջ էբ ուպրով ու կետեսովիտինկան ծավիտա, ծավա։ Չույն մագալիտատ գուշին շեխոդրազի սեգի դավականի տացեցի սակ ետխեպը մագալիտատ ռատոմ արունդայիկոս կանատլեպի սամինիստրոշի էրոնուլի ումցիրոսովի սապճո սամինիստրոշի։ Սադա չեիքրիպով է, իս սապճո դա գանի խիլովա, իս պրոբլեմը բրած մատո ազրբայջանելի ամաստան դա կավշիրեպիս չույն սկոլեպիս դիրեկտորեպիս տկենիցիտրով դղես ձալիան բեղուրի դիրեկտորմա ազերբայջանուլ սկոլեպշի վեր չահաբար ես կամությիտեպի, առատ մի իղես սերցիպ կատի, ամիտոմաց ադամիանիպիս շեմցուլելոտ ունդա մովձեմնով, չույն ադամիանիպիր ումլեպից նամդուլ է շեիպերեպա, իմ սոպես, իմ սկոլաս, ամիս ատույս աջիրուարու ախալի կադրեպիս մոձեպնա, մատան տրինինկեպիս չատարիպա, դա մոմավալի դիրեկտորեպիս դա սասալո նացելիս մոմզադեպա, ամիս ուսաս շեվտանխուտի տրույս ձալիան ախտուալուր ետղեսրով, դախլով տասոցամդ է ազերբայջան սկոլաշիմ խոլոց սամմա դիրեկտորմը չահաբարա կամոցտա։ Դա այս դիրեկտորը բիրոմլեպի ծլովիս գանմալով աշի, եմ սախուրը բիտնան խելի սուպլեպաս, իկունեմ պոլիտիզիրը բոլու
ეს სკოლა საერთოდ უნდა გამოვიდეს პოლიტიზირებულა იმიდან ატმოსფეროდან და სკოლას და დირექტორი უნდა ვალდებული უნდა იყოს მასალებელი სკოლის დირექტორის მისი კოლექტივით ვალდებულია რომ მომავალ თაობას აღზრდას განათლებული ადამიანი ესა მთავარი აი ამ საკითხებზე ჩვენ ვიმიჯნეთ ურთიერთობა აზერბაიჯანულ და საქართველოს განათლების სამინისტროს ურთიერთობაზე უნდა კადრების შეცვლა იქნება ტრენინგების ჩატარება იქნება თუ აზერბაიჯანელი მასწავლებლები უნდა წავიდნენ აზერბაიჯანში გაიარონ ტრენინგები და ძალიან ბევრი ისეთი აქტუალური თემები არის რომლებიც ნამდვილად ამ ორი ქვეყნის შორის ურთიერთობაში იყო და ეს უნდა გაღრმავდეს ჩვენ ვიცით რომ საქართველოში აზერბაიჯანული ასოცი სკოლა არის აზერბაიჯანის ტერიტორიაზე 15-მდე ქართული სკოლა არის ამ სკოლებთანაც ურთიერთობა უნდა დამყარდეს სკოლებს შორის განათლების სამინისტროს განათლების დეპარტამენტებს დეპარტამენტს შორის და ეს უფრო გაადვილებს შემდეგში მუშაობას ამაზეც იყო მოლაპარაკება ჩვენ მოვილაპარაკეთ ასევე უმაღლეს განათლების სისტემაში ახალი კადრების. თქვენ იცით რომ 4 პლუს 1 რო არის, ეს ძალიან დიდ ეფექტს მე სიმართლე გითხრა არ აძლევს. იმიტომ რომ ის ბავშვები სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში არიან, სხვადასხვა უმაღლეს სასწავლებლებში მე ერთი წელი ქართულს სწავლობენ, მე უკვე სპეციალობაზე გადიან და იკარგება უკვე იქ და მომავალში პედაგოგიური მხრიდან პედაგოგის მოძებნა უკვე გვიჭირს ხოლმე და ახალგაზრდობა ზოგი ბიზნესში მიდის, ზოგი სხვა განხრებით მიდის და პედაგოგია რჩებაც არიელა. ამიტომ ჩვენ მოვილაპარაკეთ, რომ მელიღაც სკოლის ბაზაზე უნდა შეიქმნას, ესე იგი შეიქმნას სადაც სუფთა ქართული ენა, ლიტერატურა, აზერბაიჯანული ენა, ლიტერატურის ასეთივე შეიძლება სხვა მაგალითად სომხურიც შეიძლება და რუსული შეიძლება ჩაერთოთ, ამით რომ როგორც ადრე იყო პუშკინის პედაგოგიური ინსტიტუტში იყო ფაკულტეტი როგორც ცალკე აზერბაიჯანული, რუსული და ის ესე იგი სომხური, აი ამ მიმართულებით ჩვენ მომავალში ესე იგი ის ვაკანსური ადგილები სადაც არის დღეს ძალიან ბევრი სხვადასხვა ეთნიკურ სკოლებში ამას შევავსებდით. ამაზეც მოვილაპარაკეთ, რომ ამ საკითხში განათლების მინისტრის მოადგილესთან გვექნება ესე იგი ურთიერთობა, რომელსაც გურირობს უმაღლეს სასწავლებელს, ეს საკითხიც მე მგონი გადასაწყვეტია. ძალიან საინტერესო საკითხი იყო, რომ ახალი დირექტორების ესე იგი აღზრდის საქმეში ამ საკითხში შევთანხმდით, რომ რამდენი დღეს რო ლაპარაკობენ, რომ საქართველოში აზერბაიჯანელმა ქართული არიციან და ძალიან ბევრი ახალგაზრდა არის, რომელიც ფლობს სახელმწიფო ენას, თავის ენას კარგად ფლობს, სამწუხაროდ მათთვის დღეს ვერ მოიძებნა ადგილი სამუშაოდ. იმიტომ ზიან ის ჩინოვნიკები, რომლებიც წლების განმავლობაში მხოლოდ თავიანთი კრესლოსთვის ფიქრობენ, არა მომავალი თაობისთვის. ამ საკითხებში, რომლებიც დღეს ნამდვილად აქტუალურია, ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს, რომ ამ თვის ბოლოს, თებერვლის ბოლოს შეიკრიბება აი ზუსტად ის ჯგუფი, რომელიც ჯგუფიც დაჯდება და ერთად განათლების სამინისტროსთან ერთად შეიმუშავებს ისეთ გეგმას, რომელიც გეგმას ნამდვილად მისაღები იქნება საქართველოში მცხოვრები აზერბაიჯანელებისთვის. მე მინდა დიდი მადლობა გადავხადოთ ქალბატონ თამარ სანიკიძეს, მინისტრს და მის მოადგილეს ქალბატონ ლიას, რომელიც ასე გულამდე მიიტანეს, ასეთი შესანიშნავი შეხვედრა გამართა და ნამდვილად მეც ყმაყოფილი ვარ და მე მინდა რომ ჩემ ხალხს მიმართო, იმით რომ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვართ, საქართველო არის ჩვენი სამშობლო, ჩვენ სახელმწიფო ენა უნდა ვისწავლოთ ისე როგორც ჩვენი სამშობლო, ჩვენი დედაენა აზერბაიჯანული გვიყვარს, ამიტომაც ჩვენი ინტეგრაციისთვის აუცილებელია მხოლოდ და მხოლოდ უნდა ვიცოდეს სახელმწიფო ენა და სახელმწიფოში უნდა ვიყოთ სახელმწიფო სტრუქტურებში ინტეგრირებული, უნდა ვიყოთ მინისტრებიც, უნდა ვიყოთ დეპუტატებიც და ყველა ორგანოში სადაც ქართულ ენაზეა ლაპარაკი ჩვენ უნდა ჩვენი სიტყვა უნდა ვთქვა ქვეყნის მომავალი მშენებლობისათვის. ეს აუცილებელია, ეს კანონშიც არის, რომ ქართული ენა არის სახელმწიფო ენა და პატივი უნდა ვცეთ და ამის მერეც უფრო გავაღრმავოთ ჩვენი ცოდნა და განათლება. დიდი მადლობა.